სამ ნოემბერს საღამო ხანს დასულა სხდომა და საბოლოოდ გამოაჩინა ტყუილზე და ფუძნებულმა ეგრეთ წოდებულმა კომისიამ მისი ნამდვილი სახე. გააავრცელეს ურთიერთსაწინააღმდეგო და ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები. აქედან გამომდინარეობს, გვინდა საჯაროდ განვაცხადოთ და დავაფიქსიროთ მოხის მუსლიმების პოზიცია. ზემოთ ჩამოთვლილი ყოველი უმსგავსობიდან გამომდინარე კატეგორიულად მოვითხოვთ აღნიშნული კომისიის გაუქმებას. ასევე კატეგორიულად მოვითხოვთ ამ პროცესში რელიგიის სააგენტოს რაიმე ფორმით მონაწილეობის გამორიცხვას. ჩვენ გვინდა სამართლიანობის აღდგენა და ვინც არის მემკვიდრე ამ შენობისა, გაირკვეს და დაუბრუნდეს იმას. ეს არის ჩვენი კონკრეტული მოთხოვნა. ჩვენ რა თქმა უნდა გვიდგას ლოცვის პრობლემას, მაგრამ ლოცვის მოგვარების პრობლემას ამ წუთში არ ვითხოვთ სახელმწიფოს მხრიდან.